საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 1917 პირას და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკურველია, დღესაც გაზრდილია და შეადგენს 128 150 ლარს. გარდა ამისა, ასევე მოტოვებს მეორე საბუთსო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 11 000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი. აბა, 3, 2 და 1. ამუშავდა ჩვენი ლოტოტრონი, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვექება ჩვენი პირველი ბურთი, მე ტრადიციულად მინდა გისურვოთ წარმატება. ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და როგორც ხედავთ, პირველი ბურთი მწვანე მოემართება ჩვენსკენ და ეს არის ჩვენი სიმბოლური და იღბლიანი რიცხვი 35. ესე დავიწყეთ დღევანდელი 1917 კომბინაცია. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. და მეორე ბურთი არის 34. საინტერესოა, 35 და 34. ორი რიცხვის შემთხვევაში, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 24. 35, 34 და 24. გამოჩნდა მეოთხე ბურთიც და ეს არის 26. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ, 35, 34, 24, 26 და ბოლო და გადამწყვეტი ბურთი გვიახლოვდება და ეს არის 3. ციფრის 3 დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია და ახლა კი დროა მე უცებ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 35, შემდეგ 34, 24, 26 და 3. ესე გამოიყურება დღევანდელი 1917 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს, ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთებში და თქვენ უკვე აღნიშნავთ თქვენს მოგებას და სანამ გამოჩნდება ჩვენი დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ გახდეთ ამ სოლიდური თანხის მფლობელი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა ეკრანზეა. მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 659-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მიხარია, რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც არ ნებდება და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ხვალამდე.